ეს ქალაქ ბოლნიში ლაზარიშვილის ქუჩაზე მცხოვრები რობერტ ქელარიანია, რომელმაც საკუთარ სახლში მიგვიპატიჟა, რათა ეჩვენებინა თუ რა პირობებში უწევს ცხოვრება. ის აქ ამავარიულ სახლში არასრულწლოვან შვილთან ერთად ცხოვრობს. მდგომარეობა მართლაც რთულია. სახლი სრულიად ამორტიზირებულია, იატაკის ნაწილი ჩამწვრეულია, ხოლო კედლები დამსკდარია. როგორც მასპინძელი გვეუბნება, წვიმის დროს წყალიც ჩამოდის. მისი თხოვნაა გამოიყოს კომისია და შეისწავლონ საცხოვრებელი ადგილი და გაუწიონ დახმარება. Ამბობს, რომ დახმარება არაერთხელ ითხოვა, თუმცა ამაოდ, იგი წუხს, რომ 21 საუკუნეში ასე უწევს ცხოვრება. მე სოციალური დახმარება არ ღებულობ. ნახე, თუ არ ვატყულებ, გაიგეთ თუ რამე ღებულობ. აი ესე ამ დღეში ვარ, რომ მოვატყულს როეთი, მე დიდი იმედი მქონდა ას ახალი პრეფექტი, განგობა თუ პრეფექტია, მაგაზე იმედი მქონდა და მე ხვალისთვის მქონდა დაგეგმილი, რომ წავიდო, რომ უნდა შეფასდეს, უნდა მიმართოს სოციალურ სააგენტოს, თუ სოციალურ სააგენტო დაადგენს, რომ მას აქვს მამისი ქულები, ჩვენი რესურსი უბრალოდ ამ მიმართულების სრულად დაფინანსებას რომ მივიღოთ, მთელი ჩვენი მუნიციპალური ბიუჯეტი არ იყოფა, ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ ამ ადამიანებს შორის მაქსიმალურად უმწეო მდგომარეობაში მყოფი ამოვარჩიოთ და მათთვის დავიწყოთ ამ საცხოვრისების მეტნაკლები რეაბილიტაცია, იმიტომ რომ სრულ რემონტს ჩვენ ვერ შევატარებთ, უბრალოდ ელემენტარული საცხოვრებელი პირობები უნდა შევქმნათ, რომ ჰქონდეთ სახურავი, კარპანჯრები და იატაკი ელემენტარული, რომ იცხოვრებოდეს სპინაში. ეს მამა ჩემმა, დედა ჩემმა, მასწავლებელი ვიცი. რობერტ ქელარიანის ერთადერთი შემოსავალი მისი პენსიაა. მძიმე ყოველდღიური ყოფისა და სოციალური პირობების მიუხედავად, მას არ აქვს სოციალურად დაუცველი სტატუსი, რაც საშუალებას მისცემდა ჩართულიყო სახელმწიფო დახმარების სხვადასხვა პროექტებში. ამბობს, რომ დახმარებით არასოდეს უსარგებლია. ამ ამის მოსმენის შემდეგ ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა გადაწყვიტეთ გაგვერკვია, თუ რატომ არ აქვს მას სოციალური სტატუსი და რატომ ვერ სარგებლობს სახელმწიფოსაგან ყოველთვიური ფულადი დახმარებით. უკანასკნელად ჩვენ სამსახურს ამ პიროვნებამ მომართა 2010 წელს დაწერა განცხადება, მაგრამ იმ პერიოდში გაუქმებული აქვს რეგისტრაცია იმის გამო, რომ ოჯახის ერთ-ერთ წევრს არ ჰქონდა პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი. უკვე მეხუთე წელი მიდის, აღნიშნულ პიროვნებას ჩვენი სამსახურისთვის განცხადებით არ მოუმართავს. მას შეუძლია მოვიდეს ბოლნისის განყოფილებაში, მოიტანოს ოჯახის წევრის ყველა დამადასტურებელი დოკუმენტი, შეუსებს განცხადებას, მივა აგენტი და კანონმდებლობის შესაბამისად გავაკეთებთ ყველაფერს, რომ მოხდეს ის დახმარების ბაზაში. ყოველ შემთხვევაში წელიწადზე მეტი. როგორც აღმოჩნდა, რობერტ ქელარიანს სოციალური მომსახურების სააგენტოში განაცხადი 2010 წელს აქვს შევსებული, თუმცა არასრული დოკუმენტაციის გამო ვერ მოხდა სტატუსის მინიჭება. ეხლა კი მას კვლავ შეუძლია გააკეთოს განაცხადი, წარადგინოს ოჯახის წევრების პირადობის დამადასტურებელი მოწმობები. ამჯერად მან უნდა წარადგინოს შვილის დაბადების მოწმობა და მისი პირადობის დამადასტურებელი საბუთი. სრული დოკუმენტაციის წარდგენის შემდეგ მას ადგილზე ეწვევა სოციალური აგენტი, რომელიც შეაფასებს და შეისწავლის ოჯახის სოციალურ პირობებს. ეს ინფორმაცია გადავეცით რობერტ ქელარიანს და მიიღებს თუ არა ის სოციალურად დაუცველი სტატუს, ამ პროცესს თვალს ვადევნებთ. როგორ გადაწყდება აღნიშნული საკითხი, ამას ჩვენი მომდევნო გამოშვებიდან შეიტყობთ.